გამოშვებას ვიწყებთ ინფორმაციით, რომელიც ცოტა ხნის წინ ხდება ცნობილი. სარფის სანაპიროსთან მამაკაცის ცხედარი იპოვეს. წინასწარი ცნობით, სავარაუდოდ, იმ მეთევზის გვამს მიაგნეს, რომელიც ორი დღის წინ შტორმის დროს დაიკარგა. Sarpši imat gilze, saidanats metevze talgam gaitatsa Natia Roqua imqopeba, chven akhla Sarpsa da Natia Roquas vrtavt pirdapir eterši. Natia, vinipova mamakatsis xedari da moxta tu ara identifikatsia. Თემთა დაახლოებით 2 საათის წინ ლაზმა მეთევზემ თევზაობის დროს იპოვა უცნობი მამაკაცის გვამი. თევზაობის დროს ბადეში მოყოლილი გვამის იდენტიფიკაცია ჯერჯერობით უცნობია. მას შემდეგ გახდება ცნობილი ეს არის თუ არა ეს დაკარგული მეთევზე, რომელიც 3 დღის წინ თუდა დამადგილი და შტორმისას ზღვის ძლიერმა ტალღებმა მიიტაცა, რასაც ექსპერტიზა ჩაუტარდება. ამ დროისთვის სამაშველო სამსახურის უფროსი არადასტურებს ზუსტად იმ ინფორმაციას, ნაპოვნი მამაკაცის გვამი არის თუ არა იმ 52 წლის ის 52 წლის მამაკაცი, რომელიც 3 დღის წინ შტორმა მიიტაცა. სახი ასე არავის არ უნახია გადაყვანილია პროზექტურაში. მაგის შემდეგ ვილაპარაკოთ, რომ გძენდება თუ არა სამაშველო ოპერაცია დავარქვათ თუ რა დავარქვათ ასე. მეთევზების ბადეში აღმოჩნდა შემთხვევით გვამი. ჩვენ როგორც ინფორმირებული ვართ, გვამი გადაყავთ პროზექტურაში. მოამზადებენ იქ ალბათ გადაასვენებენ ოჯახში. სამი დღის განმავლობაში სამაშველო სამსახური წყლის ქვეშ და წყლის ზემოდან თვალთვალით ეძებენ დაკარგული 53 წლის მეთევზის გვამს, თუმცა ვერ მოხერხდა მისი პოვნა. პირველად სახელდებოდა უამინდობა და ცუდი ხილვადობა და სწორედ ამიტომ ვერ ახერხებდნენ მაშველები მის პოვნას. ამ წუთებში უკვე ნაპოვნ გვამს ექსპერტიზა უტარდება და სულ რამდენიმე საათში გახდება ცნობილი, ვინ არის ის მამაკაცი, რომელიც ლაზმა მეთევზე იპოვა. მადლობა ის ყო ნათია როყვა და პირდაპირი ჩართვა სარფიდან, სადაც ცოტა ხნის წინ მამაკაცის ცხედარი იპოვეს.